baby. What you want now? გამარჯობა მეგობრებო, ერთი რაღაც ამბავი უნდა გითხრათ. ესე იგი, იმიტომ ვერდებდი ეს ერთი კვირა თუ რამოდენიმე დღე ვიდეოებს, რომ არ მეცალა ფაქტიურად და ვერ შევძელი ვიდეოების დატება და რავი. დღეს ესე იგი, ამის გარდა გასწავლით თუ როგორ გავაკეთოთ YouTube-ის სამი ცალი easter egg-ი. ესე იგი, დავიწყოთ. პირველი easter egg-ის საძიებო სიტყვა იქნება აი ძიებაში უნდა ჩავწეროთ სიტყვა Do the Harlem Shake. როდესაც ამას ჩავწერთ, არანაირ ვიდეოს არ ვთავთ, დავალოდებით მინიმუმ 1, 5 ან 6 წამი და შემდეგ შევხედოთ აი ამ YouTube-ის ლოგოს, ასევე მე შემდეგ ცოტა ხანში ვიდეოებს და ისევ YouTube-ის ლოგოს. აბა ჩავწეროთ. Oops. ისე მოძებნის ეს ჩვეულებრივ. დაველოდოთ. ამას მოგეშვებთ, თორე ავშვება. აი. Harlem Shake. როგორც ხედავთ, ძალიან კარგი easter egg-ი არის, მე მომწონს. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივი YouTube-ის ნაწერები არის ჩვეულებრივი. როდესაც ჩავწერთ ჩვენ დოგე მემე, აი ამოგვიდებს ასეთ რაღაც ძაღლებზე ვიდეოს და აი როგორც ხედავთ, გაფერად და ყველანაირი ნაწერი აბსოლუტურად YouTube-ში. აი ყველანაირი ნაწერი როგორც ხედავთ. და ძალიან კარგი რაღაცა არის. ეხა გასწავლით მესამე easter egg-ს. თუ როგორ გავაკეთოთ მესამე easter egg-ი, ანუ როდესაც გვინდა ნებისმიერი ვიდეოს გადმოწერა, საჭიროა ჩავართოთ ის ვიდეო, რომელიც გადმოწერაც გვინდა და აი ამ ზემოთ YouTube-ის შემდეგ აი ცოტა გამიმას დავაცილებ, რომ დაინახოთ სად წერთ, აი ამ ადგილში ვწერთ ორ ცალს სს. აი როგორც ხედავთ, ჩაირთვება, ეხა დაველოდებით რამოდენიმე ხანი. აი როგორც ხედავთ, ეგრევე ამოგვიდო ვიდეო და შეგვიძლია გადავიწეროთ, აი დოულანს დავაწვევით და ჩვეულებრივ აი უყურეთ. მე იწერს ჩვეულებრივ. თან ძალიან მალე, რავი, ძალიან კარგი ვიდეო არის, ანუ ძალიან კარგი საშუალება არის ვიდეოების ადვილად გადმოწერის და რავი. გაჭედა ოპერა. რა მაგარი ძაღლია. აი, დაგემშვიდობებით, მალე გადავიღებ Left 4 დიდორს, გავაკეთე როგორც დაგვირდით, რომ YouTubers Life-ის რომელიღაცა სერიაში. ასევე გადავიღებ YouTubers Live-ს და რავი. კარგად იყავით. რავი, თუ რაღაცა არის, მითხარით, დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. თუ რამე ვერ გაიგეთ, ჩემ Skype-ს დაგიწერთ და გამესაუბრეთ, ან რავი, როგორც გინდათ, Skype-ს მაინც დაგიწერთ აღწერაში, შეგიძლიათ ნახოთ დესკრიპციონებში. ასევე გამოიწერეთ ჩემ ძმაკაცის არხი Lexo Gamer-ი. აუცილებლად ლინკი იქნება აღწერაში და რავი, კარგად იყავით. ხო, ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეოები და დააკომენტარეთ. როდესაც გადავხდებით ჩვენ 50 subscribers, პირდებით რომ გავაკეთებ ჩემი YouTube-ის არხის Facebook გვერდს, შეგიძლიათ Facebook გვერდზე მომწეროთ და რავი, კარგად იყავით.